ეთერშია საქართველოს საპატრიარქოს რადიო ივერია, FM 105.4. გთავაზობთ გადაცემას პატრიარქობის ისტორიიდან საქართველოში. ძველ აღთქმაში პატრიარქებს უწოდებდნენ ხალხის მამამთავრებს, რომლებიც იყვნენ მაუწყებელნი ღვთისნებისა და შუამავალნი ღმერთსა და ერს შორის. ქრისტიანობაში მართლმადიდებლობის სისავსეს უხილავად მეთაურობს პატრიარქთა კრება. იმისათვის, რომ ერი და ეკლესია უფლის წინაშე წარსდგეს, ამ კრების სახით მას ესაჭიროება პირველი იერარქი. საქართველოს ეკლესიის პირველი წინამძღვარი იყო მთავარ ეპისკოპოსი იოანე, რომელიც მირიან მეფის თხოვნით გამოგზავნა პირველმა ქრისტიანმა იმპერატორმა კონსტანტინე დიდმა. ვახტანგ გორგასლის მეფობის ჟამს ქართული ავტოკეფალური ეკლესიის მეთაურმა მიიღო კათოლიკოსის ტიტული. მე-11 საუკუნიდან კი კათოლიკოს პატრიარქისა. პირველი კათოლიკოს პატრიარქი გახლდათ მელქისედეკ პირველი, სვეტიცხოვლის ამხშენებელი, ქართული ეკლესიის მიერ წმინდანად შერაცხული. მე-19 საუკუნის დასაწყისში, როდესაც საქართველომ დამოუკიდებლობა დაკარგა, გაუქმდა ეკლესიის ავტოკეფალიაც. ავტოკეფალიის აღდგენა მხოლოდ 1 საუკუნის შემდეგ, 1917 წლის 12 მარტს გახდა შესაძლებელი. ამავე წლის 17 სექტემბერს საქართველოს პატრიარქად კირიონ მეორე საძაგლიშვილი აირჩიეს, ამჟამად წმინდანად შერაცხული. დაიწყო ახალი პერიოდი ეკლესიის ცხოვრებაში. ამიერიდან ათეიზმით მოწამლული ქართველი კაცი ხელსაც კი აღმართავს დედა ეკლესიაზე. ინტრონიზაციიდან რამდენიმე თვეში კათოლიკოს პატრიარქი კირიონ მეორე მარტყოფის ღვთაების მონასტერში მოკლული ნახეს. მომდევნო 3 წლის განმავლობაში ეკლესიას კათოლიკოს პატრიარქი ლეონიდე ოქროპირიძე მართავს. გასაბჭოებიდან რამდენიმე თვეში საპატრიარქო ტახტზე ადის წმინდა ამხსარებელი ამბროსი ხელაია. პატრიარქი წინააღმდეგება აგრესიას ერისა და ეკლესიის წინააღმდეგ. იგი გენუის კონფერენციაზე აგზავნის წერილს დახმარების თხოვნით, რის გამოც აპატიმრებენ. 1928-33 წლებში საქართველოს ეკლესიას მართავს კათოლიკოს პატრიარქი ქრისტეფორე ციცკიშვილი. 1932 წლიდან მთელი 20 წლის განმავლობაში ეკლესიის საჭედმფრობელია კათოლიკოს პატრიარქი კალისტრატე ცინცაძე. ეკლესიის დევნა გრძელდება. არის პერიოდები, როდესაც წმინდა სინოდის მთელი შემადგენლობა დაპატიმრებულია, ხოლო კათოლიკოს პატრიარქს არ აქვს სიონის ტაძარში წირვა-ლოცვის უფლება. 1952 წლებში ეკლესიის სათავეშია მელქისედეკ მესამე ფხალაძე. კაცრი და ძლიერი პიროვნება, დაწყებულია სტალინის შემდგომი აციების ხანა ეკლესიის მიმართ, რომელიც მოიცავს ეფრემ მეორის პატრიარქობის პერიოდსაც. 1960-72 წლებში ეკლესიებს მასიურად აღარ ანგრევენ, მაგრამ სახელმწიფო ორგანოები 1000 გვარი ცილისწამებით სახელს უტეხენ ეკლესიის მსახურთ, რაც გრძელდება კათოლიკოს პატრიარქ დავით მეხუთის დროსაც. 1977 წლის 25 დეკემბერს კათოლიკოს პატრიარქის ტახტზე ადის ილია მეორე, საქართველოს ეკლესიის 151 წინამძღვარი, 78 კათოლიკოს პატრიარქი. ისტორიამ ღუდუშაურ შიოლაშვილების უძველესი გვარის დიდი წინაპრების სახელებით შემოინახა. მამაშვილი სნოდა ღუდუშა. მამის სახელი მშობლიურ სოფელს უწოდეს მოხევეებმა, ხოლო შვილის სახელმა დასაბამი მისცა ღუდუშაურთა გვარს. ღვთის განგებას ისე მოუწვია, როდესაც წმინდა ვახტანგ გორგასალს თავისი და ოსტაგან გამოუხსნია, ამ სოფელში შეჩერებულა და სნო გაუცუნია, რომელსაც მეფისათვის შვილის მონათლო უთხოვია. შიოლა ღუდუშაურის ბებია ბაგრატიონთა სამეფო ოჯახიდან ყოფილა, ასე რომ ქართველთა წმინდა მეფესთან ვახტანგ გორგასალთან ნათელმირონობით თანათესავებული გვარის შემდგომ სისხლით ნათესავი გამხდარა. სხვა სამეფო, კერძოდ ბაგრატიონების დინასტიისა. მე-17 საუკუნეში კი გვარის ერთ შტოს მტრის მიერ მოკლული შიოლას მიხედვით მიუღია გვარი შიოლაშვილი.
ამგვარმა 1933 წლის 4 იანვარს ქართველ ერს შეძინა შვილი, რომელსაც ღვთისგანგება ერის სულიერი მამობის გზას უმზადებდა. იგი გიორგი ღუდუშაურ-შიოლაშვილის და ნატალია კობაეძის ღვთისმოსავ ოჯახში დაიბადა. მაშინ ისინი ვლადიკავკაზში ცხოვრობდნენ. მშობლებმა ბავშვს მეფე ერეკლეს პატივსაცემად ირაკლი დაარქვეს. არ მახსოვს ჩემი თავი უფლისადმი რწმენისა და სიყვარულის გარეშე, იგონებს პატრიარქი. ყოველ საღამოს ძილის წინ მამა ჩემი ხატების წინ დაგვაყენებდა, ლოცვებს გვიკითხავდა. ნაკურთხ წყალს გვასხურებდა და დასაძინებლად გვიშვებდა. მათ სახლს ხშირად აფარებდნენ თავს დევნილი, სასულიერო პირები. ისინი წყაროშელ კვალს ტოვებდნენ მის მეხსიერებასა და ბუნებაზე. ასეთივე კვალი დატოვა მასზე მისმა ნათლიამ მონაზონმა ზოილემ. და რა გასაკვირი იყო, რომ ამგვარ გარემოში აღზრდილმა ირაკლი შიოლაშვილმა სკოლის დამთავრების შემდეგ 1952 წელს სწავლა განაგრძო მოსკოვის სასულიერო სემინარიაში, რომელიც პირველი ხარისხის დიპლომით დაამთავრა. ასე გრძელდებოდა ღვთისაკენ სავალი გზა, რომელმაც უკვე სასულიერო აკადემიის სტუდენტი თბილისის წმინდა ნეველის ეკლესიაში მიიყვანა, სადაც იგი ბერად აღეკვეცა. სასულიერო აკადემიის მეოთხე კურსზე სწავლისას დაწერა ნაშრომი ათონის ივერიის მონასტრის ისტორია, რისთვისაც ღვთისმეტყველების კანდიდატის სამეცნიერო ხარისხი მიენიჭა. 1960 წელს მღვდელმონაზონმა ილიამ აკადემია დაამთავრა. საბჭომ იგი საპროფესორო სტიპენდიატად დატოვა, მაგრამ მან საქართველოში დაბრუნება არჩია და ჩამოსვლისთანავე ბათუმში დაინიშნა მღვდელმსახურად. 1963 წელს კათოლიკოს პატრიარქ ეფრემ მეორის მიერ ხელდასმულ იქნა შემოქმედელ ეპისკოპოსად. ამავე დროს იგი მცხეთის სასულიერო სემინარიის იმ დროისათვის ერთადერთი სასულიერო სასწავლებლის პირველი რექტორი ხდება. 1967 წლიდან ის ხელმძღვანელობს აფხაზეთის ეპარქიას. მერე კი დაიწყო ხანა პატრიარქობისა.